ჩვენ უნდა დავაწყნაროთ ყველაფერი რუსებთან, ჩვენ უნდა მკაფიო დაუხსნათ თურქეთს, რომ არასოდეს არ დაუთმობთ მათ აჭარას, ჩვენ უნდა გაუშვათ ეს უამრავი პროპაგანდისტები თურქეთისა, რომლებიც აჭარაში თითქმის 4000 კაცი მოგროვდა, რომლებიც პირდაპირ პროპაგანდას წევენ, რომ გათურქეს აჭარა, უნდა დავაბრუნოთ თურქეთში ისინი, უნდა ნორმალიზება მოვახდინოთ ამის ყველაფრის, უნდა დავიწყოთ გატეხილი ხიდების ადგენა სოხუმთან და ცხინვალთან, მშვიდი ნორმალური ცხოვრება უნდა ჩამოვაგდოთ და უნდა დავიწყოთ ოჯახური ბიზნესების შექმნა და ოჯახებისთვის ჩუქება ამისი და ბავშვების გაშვება საზოგადოებრივი განათლებისთვის. ჩვენ სუსხვა გზით უნდა ვიაროთ, რომ ქვეყანას სიკეთე მოუტანოთ. რადიკალური ცვლილებებია, ძალიან რადიკალური ცვლილებებია.